მოგეს ხალმებით. ბევრი არ ვიფიქრი არითი უნდა დამეწყოს სულად გასაგებია მე ფიქრობ. ბევრი ვიფიქრე იმაზე მეთქვა თუ არა სიტყვა რომელიც არ მიყვარს მაინც და მაინც, მაგრამ ხშირად ვიყენებ ხოლმეში და ძალიან ინტიმურ წრეში ადამიანებთან, რომლებთანაც ცხოვრობ. ოჯახის წევრებს გულისხმობ. დავიღალე. არა 8 წლიანი ომით დამყრობელთან, რომელსაც ადგილზე ივანიშვილი წარმოადგენს, მაგრამ ის რუსეთია, არა ამითან. არა 8 წლიანი ომით საკუთარი და ოჯახის წევრების უსაფრთხოებისთვის. არა, ამით არა. არა 8 წლიანი ომით ტელევიზიის ჯერ ერთის, მერე მეორის შენარჩუნების, ფინანსების შოვნის, ზრუნვის, საეთერო ფანტეზე, კონტენტზე, სხვა დეტალებზე აღარ გადაკლით. არა, ამით არა. დავიღალე პასუხისმგებლობით საკუთარი გუნდის წევრების წინაშე. დავიღალე იმიტომ, რომ ეს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია. და უნდა იყოს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი. ვიღაცას არ ჯერა, ბევრს არ ჯერა. შეიძლება ჩემი გუნდის წევრებსაც არ ჯერათ, ბევრს, ან ცოტას. მაგრამ ჩემთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ საკუთარ ცხოვრებაზე გადაწყვეტილებას ვიღებ მე. საკუთარ თავს ვაკონტროლებ. ვიცი როგორ უნდა მოვიქცე, როდის რა უნდა გავაკეთო. ჩემი აზრით შეიძლება არასწორად. სხვების ცხოვრებაზე გადაწყვეტილების მიღება დამღლელი და სტრესულია. არა და მე ამას 8 წელია დაჟინებით ვაკეთებ. როგორ ვარწმუნებ ადამიანებს, რომ ისინი სწორად ცხოვრობენ. ის, რასაც ისინი გამოხატავენ, აკეთებენ და ემსახურებიან, არის სწორი. და ამაში არ ვიტყუები, ამაში დარწმუნებული ვარ. მაგრამ ამას ვაკეთებ იმიტომ, რომ წავახალისო, გავამხნევო და კიდევ გავაგრძელებინო ის, რასაც აკეთებენ. და აკეთებენ ყველაზე კარგად. დავიღალე ჩემი გმირების უსაფრთხოებაზე, ცხოვრებაზე, კეთილდღეობაზე და მათ საბოლოო გამარჯვებაზე ფიქრით. დავიღალე იმიტომ, რომ ისინი ყველას მირჩევნია და ყველაზე მეტად მიყვარს. ჩემები, ბავშვები, როგორც სულელურად, მაგრამ ხშირად ვეძახი. მათ შორის ჩემზე უფროსებსაც. და ერთი ჩემზე უფროსი. ხო, ჩემზე უფროსი, განსაკუთრებით ჯიუტია. ის განსაკუთრებით მიყვარს ასევე. და განსაკუთრებით ასეულია. გიორგი გაბუნია მისი სახელი. ჩემი ბავშვები არიან ყველანი. ვინც რუსთავიოში ჩემთან ერთად მუშაობდა, ვინც ახლა მთავარში ჩემთან ერთად არის. მიყვარს და ზუსტად ვიცი. ისინი რომ არა, ამ ქვეყანაში შესაძლოა საერთოდ აღარ ყოფილიყო დემოკრატიის ნიშნები. ამ ქვეყანას შესაძლოა. შესაძლოა თქო, იმიტომ ვამბობ, რომ კორექტული ვიყო, თორემ მე დარწმუნებული ვარ ჩემ თავში. ისინი რომ არა, ამ ქვეყანაში შეუქცევადად გაიმარჯვებდა რუსეთი. მე არ მიყვარს კონფორმისტები, თუმცა პატივს ვცემ ყველას არჩევანს. კონფორმისტები განწირულნი არიან ბედნიერად და კომფორტულად ცხოვრებისგან, ცხოვრებისთვის. მაგრამ ასევე განწირულნი არიან, რომ მათი სახელი არავინ და არაფერმა არ დაიმახსოვროს მათი მეგობრების და ოჯახის წევრების გარდა. მათი სახსენებელი და კვალი არ დარჩეს მათი გარდაცვალების შემდეგ. განწირულნი არიან ამისთვის ასევე. მაგრამ ალბათ ეს ფეხებზე კიდიათ, ისევ როგორც ყველაფერი დანარჩენი. ეს ხომ კონფორმიზმის მთავარი გვაკუთხედია. და კონფორმისტების სახელი ლეგიონია. ისინი ბევრნი არიან. მაგრამ პროგრესს ამოძრავებენ სხვები. პროგრესს ამოძრავებენ გაბუნიები.
ისინი ცოტანი არიან. მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როცა თავი ხარისხია და არა რაოდენობა. ჩემთან თავარ არხზე ბევრი გიორგი გაბუნია. ჩემთან თავარ არხზე თავისუფლების კუნძულზე, რომელიც რუსთავიოში დახურეს, მაგრამ ჩვენ კვლავ გავხსენით. ბევრი თავისუფალი ადამიანია, მაგრამ ისინი როგორც ნამდვილი თავისუფალი ადამიანები და არა მოჩვენებითად თავისუფლები, რებელა, კარგად დაფინანსებული ბიჭები და გოგოები. აი ჩემები ნამდვილი თავისუფლები, საკუთარი თავისუფლებით კი არ კვებიან, სხვების თავისუფლებისთვის იბრძვიან. იმიტომ რომ ვერას დროს ვერ იქნები თავისუფალი არათავისუფალ გარემოში. ვერას დროს ვერ იქნები ბედნიერი უბედურებით გარშემოტყმული. ჩვენ ვიბრძვით თქვენი თავისუფლებისთვის. ჩვენ ვიბრძვით რუსეთის წინააღმდეგ. ჩვენ ვართ ისტორიის ნათელ მხარეს. და ჩვენ ვცდილობთ ყველანი ამ მხარეს გადმოგიყვანოთ. მინიმუმ ისინი, ვისაც გადმოსვლა გინდათ და დარჩენა ისტორიის ნათელ მხარეს. ისტორიის ამ ნათელ მხარეს დასავლური საქართველო ქვია. ბნელ მხარეს კადიროვის და პუტინის მორდორი. ჩვენი სახელი გაბუნიებია. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ჩვენ არ გვეშინია, იმიტომ არა რომ სიკვდილის შიში არ არის. იმიტომ რომ ჩვენ სიკვდილის შიში დავამარცხეთ. ჩვენი მიზანი უფრო დიდია ვიდრე ჩვენი ეგზისტენციალური გადარჩენა. ოდესმე ოფილა მნიშვნელოვანი. ეს მთავარი არხია, ჩვენ ასე ვფიქრობთ. და ეს არის ჩვენი ჯადო. ამიტომ გამოვიდეს ყველაფერი. არაფერს სხვას ეს არ აქვს. პროფესიონალიზმი, თავდადება, ფასეულობის ერთგულება და ქვეყნის მსახურება. ამისთვის ვცხოვრობთ, ამისთვის ვმუშაობთ და მზად ვართ ამისთვის მოვკვდეთ. ყველანი, როგორც ერთი.